Მეტი საშუალებები ხელისუფლებას ტელეკომპანია მაესტროსთან დაკავშირებით პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებისკენ მოუწოდებენ. ჟურნალისტების განცხადებით პრობლემას, რომელიც მაესტროს ირგვლივ არის შექმნილი, ხელისუფლების მხრიდან დაუყოვნებლივ გადაწყვეტაში მიდება. ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორის ილია კიკაბიძის განცხადებით გუშინ საზღვარზე მაესტროს კუთვნილი ტექნიკა ისევ დააყარავეს. საერთო ჯამში კი დაღადაღების გამო ტელეკომპანიის ზარალი $900,000 აღწევს. პალმედიის წარმომადგენლები პარლამენტთან აქციას გეგმავენ, სადაც მაესტროს კუთვნილი სატელიტურ თეფშებზე ყადაღის მოხსნასა და ქონების საკუთრისთვის გადაცემას მოითხოვენ. ვფიქრობთ, რომ ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, ხორციელების რესურსი არსებობს და ჩვენ სამწუხაროდ პროკურატურა აგრძელებს თავის მოქმედებებს, მე ვიტყოდი უგუნურ მოქმედებებს, მათ კვლავ დააყადაღეს, ეს სულ ახლახანს მოხდა, დააყადაღეს ასევე 15,000-მდე ტექნიკური საშუალება, რომელიც ჩამოდიოდა მაესტროსათვის. ჩვენ თვით რო ეს არის აღმაშფოთებელი ფაქტი და ისინი კვლავ თავის ასე ვთქვათ დინებას მიყვებიან. ეს არ არის მხოლოდ მაესტროს ასე ვთქვათ შელახული უფლება, ეს არის თითოეული მოქალაქის შელახული უფლება, რომ მიიღოს ინფორმაცია, ალტერნატიული ინფორმაცია, ის ინფორმაცია, რომელიც მას აინტერესებს და კონდეს ამ ინფორმაციის მიღების საშუალება, განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში. მაესტროსთან დაკავშირებული კამპანიის შესახებ მეცხრე არხის კითხვებს ამ კამპანიის ერთ-ერთი ორგანიზატორი და გაზეთ რეზონანსის რედაქტორი ლაშა ტუღუში უპასუხებს. ბატონო ლაშა, მოგესალმებით. თქვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება მაესტროსთან მიმართებაში. თვლით თუ არა, რომ თავის დროზე, როდესაც დაყადაღდა მაესტროს სატელიტური თეფშები, ეს უკვე იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება? ან რა მოტივით მოახდინეს თეფშების, სატელიტური თეფშების დაყადაღება თავის დროზე? მოგესალმებით. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩემი აზრით დაარღვიეს მათ კანონები და ჩამოართვეს მაესტროს აბსოლუტურად უკანონოდ, ვიმეორებ, ჩამოართვეს მაესტროს მისი კუთვნილი ქონება. სამართლებრივი თვალსაზრისით ეს იყო არასწორი გადაწყვეტილება, კანონდარღვევა. პოლიტიკური თვალსაზრისითაც ეს იყო არასწორი გადაწყვეტილება. ნუ ცხადია, ხა ასეთ გადაწყვეტილებას როცა იღებენ, ამის უკან ბუნებრივია დგას პოლიტიკური ინტერესები და სწორედ პოლიტიკურმა ინტერესმა აკარნახებინა მათ დასულიყვნენ ამ კანონდარღვევაზე სამწუხაროდ. ამიტომაც ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა აღდგეს სამართლიანობა და სამართლიანობის აღდგენა შემთხვევაში უბრალოდ ერთადერთი გამოსავალი აქვს, სხვა გამოსავალი არ არის, უნდა დაუბრუნონ კუთვნილი ქონება მაესტროს, მოხსნან ყადაღა, ეს უნდა გააკეთოს პროკურატურამ. ცადე პირველ რიგში მან უნდა გადადგას ეს ნაბიჯი და რაც შეიძლება სწრაფად, იმიტომ რომ ყოველი დღე არის გაგრძელება იმ კანონდარღვევის, იმ პოლიტიკური შეცდომისა, რომელიც მათ დაუშვეს მაესტროსთან მიმართებაში. ბატონო ლაშა, არსებული ვითარებიდან და წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, რა მოლოდინი გაქვთ? ექნება თუ არა შედეგი, კონკრეტული შედეგი თქვენს მოწოდებებს? ეცით რა, ჩვენ ვართ მართლები და ჩვენ ვიცავთ ჩვენს ინტერესებსაც, მედიის ინტერესებსაც, ვიცავთ საზოგადოების ინტერესებსაც ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს თეფშები იყო განკუთვნილი ხალხისთვის, რომელსაც ჭირდება ინფორმაცია, ხო? ჩვენ ფიქრობთ, რომ აი ხო ხედავთ, რამდენად ერთიანია მედია ამ საკითხში. მე ვიცი საზოგადოებრივი ორგანიზაციების შეხედულებები და ეს თითიდღე გაიზრდება პროტესტი. მე ვიცი რიგითი მოქალაქეების, უამრავი რიგითი მოქალაქის დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ დავიწყებთ შეხვედრებს უცხოელებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, საელჩოებთან. მე დარწმუნებული ვარ, ისინი აუცილებლად გაგებით შეხვდებიან ამ საკითხებს და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ამ ბრძოლას ჩვენ მივიყვანთ ბოლომდე გამარჯვებით. იმიტომ რომ სხვა გზა აქ არ არსებობს. წარმოუდგენელია ასეთი კანონდარღვევა დარჩეს ესე და ამდენი ასე ვთქვათ, ასეთი ძლიერი ინტერესი საზოგადოებრივი, მედიის ინტერესებიც ასე ვთქვათ უგულებო ყოფილი იყოს. ხა მათ ეს გადაწყვეტილება მიიღეს, არ ვიცი ხელგულზე მიიღეს თუ რაღაცა არაადეკვატური ასე ვთქვათ
პოზიციები ბიქონდათ, ხა ეს მე არ მაინტერესებს. მართალი გითხრათ, რომ მე კაბინეტში საათ ვინ რა ხასიათზე იყო, დილით გაიყვიძა 900-ზე თუ საღამოს იყო 900-ზე, ჩვენ აკლებად გვაინტერესებს, ჩვენ გვინდა რომ ყველაფერი იყოს ისე რა როგორც ეკადრება ნორმალურ ქვეყანას რა და ნორმალურ საზოგადოებას. მით უფრო ვითვალისწინებთ ასევე დიდ ინტერესს, რაც არის დაკავშირებული არჩევნებთან და მე ვფიქრობ, რომ ხალხს დღეს ჭირდება აუცილებლად ჭირდება ალტერნატიული განსხვავებული ინფორმაცია იმისათვის, რომ ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. ბატონო ლაშა, კამპანიის ფარგლებში რა იქნება შემდეგი ნაბიჯი, ვთქვათ, საპროტესტო გამოსვლა თუ სამოქალაქო საზოგადოების უფრო აქტიური ჩართვა ამ პროცესებში? დიახე, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გემეორებთ, ეს გავს ზვავს, იცით, ეხლა დაიძრა, წამოვიდა ეს ზვავი და რაც უფრო გავადრო, მით უფრო მეტი ძალა ექნება ამ მოძრაობას. ხა თქვენ თვითონაც ხედავთ ამას, ხო ხვალ გვაქვს მედიის აქცია, მედიის წარმომადგენლების, ასევე მე ვიცი, რომ სხვა ორგანიზაციებიც აპირებენ მიმართონ პროკურატურას, მიმართონ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს, წერენ ისინი ასე თქო იურიდიულ დასკვნებს და ძალიან სავალალო სურათია, იცით, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შემდეგ ქართულადაც, არამხოლოდ ქართულად, არამედ ინგლისურადაც დაიწერება და იქიდან ჩანს თუ რამდენი კანონი დაარღვია ხელისუფლებამ, იცით. ხლა ჩვენ რო ვიყოთ მარტო ან თქვა ერთი ტელევიზიან, ერთი გაზეთი, კი ბატონო, მაგრამ მე ვისაც ველაპარაკები, არის ერთი აზრი ყველგან. ყველა ამბობს, რომ დაირღვა ეს მუხლი, დაირღვა ეს მუხლი, დაირღვა ეს მუხლი, დაირღვა ეს მუხლი. აბსოლუტურად ყველას, ვისაც აქვს რაიმე კავშირი ამ სამართალთან, პრაქტიკულად ეხლა მე ვისაც ველაპარაკ, ყველას აქვს იდენტური მოსაზრებები და უხერხულია, იცით, ეს სახელმწიფოს მართლა ძალიან ცუდად ურტყამს ეს. ხელისუფლებას რო ურტყამს გასაგებია, მაგრამ სახელმწიფოსთვის ეს არის ქვეყნისთვის, ხალხისთვის, ეს არის ცუდი, როდესაც პროკურატურა არღვევს აუშვათ კანონს და სასამართლო იღებს კანონსაწინააღმდეგო გადაწყვეტილებას. უბრალოდ როგორ გითხრათ, მით უმეტეს დღეს ახლა მთელი მსოფლიო უყურებს, ხო, ჩვენთან რა პროცესი მიმდინარეობს. ახლა მე არ ვამბობ, რომ დედამიწა ახლა საქართველოს კენარი, ასე ვთქვათ, მომართული, მაგრამ ვისაც ეხება არჩევნებია, პოლიტიკური ვითარება საკმაოდ ისეთი მათთვის არსებითი და საინტერესო, აი ამ ვითარებაში ბუნებრივია, ხო, ყველა ასე ვთქვათ მიკროსკოპის ქვეშ უყურებს ამ სიტუაციას. ახლა მედიას როდესაც ასე უხეშად ექცევიან, ართმევენ სხვა ფაქტებზე, არა მაქვს მე ლაპარაკი, უამრავი პრობლემაა, სხვა მსგავსი ხასიათის, მაგრამ ახლა ეს არის, ნუ არ ვიცი, ახლა წარმოუდგენელი, ახლა დღეს ლაპარაკობდა ბატონი კიკაბიძე, რომ მათ უკვე მიადგა დაახლოებით 9 მილიონის ზარალი და ზიანი მიადგათ მათ, ხო, მათ ხომ იმუშავა, ხომ და რაღაცა აკეთონ და ხوار შეიძლება ესე უხეშა ჩაერიოს სახელმწიფო და პირდაპირ დგამდეს ისეთ ნაბიჯებს, რაც დაანგრევს მედიას და გააკოტრებს და დააქცევს. ხوار შეიძლება რა ესე ვიღაცის ასე ვთქვათ ოფოფებზე იყოს ასე ვთქვათ სიტუაცია, ხო? ჩვენ გვჭირდება სიმშვიდე, წყნარი ვითარება, კანონიერება და არანორმალური რაღაც გადაწყვეტილებები, რომელიც მიმართულია პირდაპირ შეიძლება თქვა სიტყვის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების, კანონიერების, დემოკრატიის, საზოგადოების, ქვეყნის, რა ვიცი, რამდენი შეიძლება, ხო, ღირებული ესე თქვა ფრაზა, სიტყვა თქვა, ყველაფრის წინააღმდეგ არის ის, რაც გააკეთა აქამდე და სხვა შეოს ეხლა ხანს კიდევ ერთხელ გადადგა ნავიჯი, აი გუშინ კიდე 15000 საშუალება დააყადაღა პროკურატურამ. ახლა როდემდე შეიძლება? ძალიან დიდი მადლობა, სიტუაციას უყურებთ. დიდი მადლობა მაყურებელს. კიდევ ერთხელ შევახსენებ, ტელეკომპანია მაესტროსთან დაკავშირებული კამპანიის ირგვლივ მეცხრე ათკის შეკითხვებს რეზონანსის რედაქტორი ლაშა ტუღუში პასუხობდა.